მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით, მე ვარ თემურ ნიქაბაძე, მსახიობი, კოუჩი და ვეტერანი ტაქსისტი. დღეს უკვე დადგა ის დღე, როცა PayPro სახელით გამოვავლენთ გამარჯვებულს და თუ გვიყურებთ, ეხლა თქვენ იცით რა პრიზების დამაშტება, ეს არის 5 iPhone 17 და მთავარი პრიზი ორკაციანი საგზური პარიზში, ასე რომ გისურვებთ ყველას წარმატებას და სანამ ასე ვთქვათ შემოგვიერთდებიან მეგობრები და უფრო ბევრნი ვიქნებით, მოდი მანამდე გაგაცნობთ ჩვენი გათამაშების წესებს, რომელიც კარგახანია, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს და დღეს ვართ საფინალო გზაზე. მაშინ ასე გათამაშების წესები არის ასეთი: PayPro-დან თანხის თითოეული გატანა უდრიდა 1 ბილეთს, ასე რომ როგორც კი ჩვენი საიტიდან გაიტანთ ახლა თქვენს ანგარიშზე, ასე ვთქვათ, 1 ბილეთი უკვე იქნებოდა. გამარჯვებულს აუცილებელია რომ დეკემბრის თვეში ჰქონდეს 1 წარმატებული ტრანზაქცია. ამ ყველაფერს ჩვენ როცა გამოვავლეთ ნომერს აუცილებლად გადავამოწმებთ და თუ სიტყვაზე დეკემბერში არ იქნება, ასე რომ ვთქვათ, წარმატებული ტრანზაქცია, ამ შემთხვევაში გვიწევს რომ უკვე სხვა მონაწილეზე გადავერთოთ. ასევე iPhone-ის და პარიზის საგზურის პრიზის თანხაში გადასვლა არ შეიძლება, ეს გადმოგეცემათ საჩუქრად და პირდაპირ უნდა გამოიყენოთ, ასე რომ ესეც რომ ვიცოდეთ. ასევე ერთ მონაწილეს შეუძლია მხოლოდ მოიგოს 1 პრიზი. მეორე თუ ამოვა იგივე ნომერი, რა თქმა უნდა, ის ვეღარ მიიღებს მონაწილეობას შემდეგად, იმიტომ რომ ყველას უნდა მოგება და სად არის ეგრე რომ ერთმა ბევრი და რამოდენიმე პრიზი მოიგოს და ასევე მინდა გითხრათ რომ ბილეთები ითვლება ნებისმიერი ტაქსოპარკის და ტრანზაქციის შემთხვევაში და პრიზები გამარჯვებულს გადაეცემა პირადად და აუცილებელია რომ გამარჯვებულმა მიიღოს, ასე ვთქვათ, ფოტოსესიაში მონაწილეობა და დაფიქსირდეს, მაგრამ რატო უნდა თქვას ასეთ კარგ ფოტოსესიაში მონაწილეობას ვარ, როცა შეიძლება რომ iPhone-ი მოიგო 5, რომელიც აი აქ ხედავთ და ასევე პარიზის საგზური, რომელიც ჩემს უკან არის. რა ვიცი, ჩემი პროდიუსერი თუ მანიშნებს რომ ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ უკვე პირველი ნომრის და გამარჯვებულის გამოვლენა, მე დიდი სიამოვნებით გავაკეთებ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ რაღაცა სასიამოვნოა, როცა ესე გაახარებ ადამიანებს, თან ვიცი რომ ძალიან დიდი აქტიურობა იყო, მოლოდინიც არის და როცა მანიშნებენ, მე უკვე დავიწყებ, ასე რომ ვთქვათ, გამოვლენა. მაშინ ასევე მინდა გითხრათ, რომ გათამაშება ხდება რენდომაიზერის საშუალებით. აქ მოთავსებულია ყველა გათამაშების ბილეთი და ყველა ადამიანს აქვს, ასე ვთქვათ, უნიკალური ნომერი, რომელიც თქვენ PayPro-s კაბინეტში არის. მოკლედ აქ არის გათამაშება და ყველა, ქვია, ჩვენი პროგრამა რენდომაიზერით გამოავლენს გამარჯვებულს. ყველას აქვს შანსი, ასე ვთქვათ. მაშინ ასე დავიწყოთ და ვნახოთ ვინ მოიგებს პირველ iPhone 17-ს. აბა, ნახოთ. პირველი აქ ამოვარდება ის უნიკალური გათამაშების ნომერი. ეს უკვე გვაქვს. ეხლა ჩვენ დავაკოპირებთ, მეგობრებო, ამ ნომერს და ვნახავთ ვინ არის ეს ადამიანი. ოღონდ აუცილებლად უნდა გადავამოწმოთ შემდეგ დეკემბრის თვეში თუ აქვს ამ ადამიანს გაკეთებული ტრანზაქცია, ხოლო ამ შემთხვევაში აბა ვნახოთ და გამარჯვებული გახდა და პირველი iPhone-ი მოიგო. ეს არის კაროლის ბრენდის ავაზბეკ ფაიზულოევს უნდა დაურეკოთ. მეგობრებო, ოღონდ ჯერ უნდა გავარკვიოთ დეკემბრის თვეში თუ აქვს მას წარმატებული ტრანზაქცია გაკეთებული. ვნახოთ, ეხლა მიკარნახებს ჩემი პროდიუსერი, მანამდე დაველოდოთ თუ იქნება. და გამარჯვებულის, ასე ვთქვათ, ბილეთის ნომერი არის 91-69-20. ეხლა ველოდებით რომ მითხრან თუ აქვს ბატონს დეკემბერში გაკეთებული ტრანზაქცია და ამის შემთხვევაში ჩვენ დაურეკავთ უკვე მას და ვეტყვით რომ მან მოიგო. მანამდე ისევ შეგახსენებთ რომ დღეს თამაშდება 5 iPhone 17 და მთავარი პრიზი ორკაციანი საგზური პარიზში, ჩემი აზრით, იდეალური პრიზები თან საახალწოდ, ახალი წელი მოდის, რაჯობია iPhone-ს და რაჯობია პარიზში მოგზაურობას. ეხლა კი ველოდები ჩემს პროდიუსერს, რომელიც მანიშნებს, რომ ბატონმა გააკეთა წარმატებული ტრანზაქცია დეკემბერში და ჩვენ უკვე შეგვეძლება ავკრიბოთ ნომერი, დაურეკოთ და გავახაროთ. კარგი, როგორც დადასტურდა, მეგობრებო, წარმატებული ტრანზაქცია აქვს დეკემბერში, ასე რომ უნდა დაურეკოთ და ვაცნობოთ, რომ მან მოიგო. მე ხა ავკრებ ნომერს, რომელსაც
შემდეგ თქვენს განახებთ. კი ბატონო. და მოკლედ ბოლო 2 ციფრს რა თქმა უნდა ვერ გეტყვით 5 თავიდან მომდე გეტყვით +9 5 59 32 5 და ბოლო 2 ციფრს ეხა მიკარნახებენ და შემდეგ უკვე დავრეკავთ და ვახარებთ ასე რომ ვთქვათ. აბა ველოდებით. ერთხელ კიდე თავიდან თუ შეიძლება. კი ბატონო, მიკარნახეთ თავიდან ბოლომდე და უკვე შეგვეძლება რომ დავრეკოთ. კი ბატონო. და კი ბატონო. ბოლო 1 გამიმეორეთ და ეგ არის. ბოლო 2 ციფრი. კი ბატონო. მზად ვართ და ეხა გამოვავლენთ პირველ გამარჯვებულს. მოკლედ უნდა გითხრათ რომ როცა დავრეკავთ, ანუ ეს ნომერი უკვე გამარჯვებულია, რომ არ გვიპასუხოს. ის უკვე მოგებულია, ორჯერ გვაქვს ასე რომ ვთქვათ დარეკვის საშუალება, თუ გვიპასუხეს პირადად ვახარებთ თუ არა და შემდეგ ჩვენი პროდიუსერები დაუკავშირდებიან და აცნობებენ რომ მოიგო iPhone 17. მაშასე დავიწყეთ და პირველად გავდივართ. აბა ვნახოთ. აბა ველოდებით. აბა. ჯერჯერობით არ გპასუხობს. არ და iPhone 17 ელოდება. მაინც მოგებული აქვს, მაგრამ ასე რომ შეატყობინებ ადამიანს, სულ სხვა არის. ალე. გამარჯობათ. გამარჯობა. თქვენი სახელი როგორ მოგმართოთ? რომელი ხარ? მე თემოვარ ნიქაბაძე, PayPro-ს გათამაშებიდან გირეკავთ. როგორ? თემოვარ ნიქაბაძე, PayPro-ს გათამაშებიდან გირეკავთ. ეს რა თამაშია? ძალიან კარგი თამაშია, კარგ ამბავზე გირეკავთ, თქვენ PayPro-ს გათამაშებაში, იღებდით მონაწილეობას და პრიზი მოიგეთ. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია სავარაუდოდ რა მოიგეთ? არა. თან 25 დეკემბერი ახალი წელი მოდის. ჩემი აზრით იდეალური პრიზია თქვენთვის. სავარაუდოდ აი რა შეიძლება რომ მოიგეთ, აი ვარაუდი თუ გაქვთ. ვარ და ფერედა და. კარგი, მაშინ აღარ გაწოლეთ და პირდაპირ გეტყვით რომ თქვენ მოიგეთ iPhone 17, გილოცავთ, დამდეგ შობა ახალწელს ყველაფერს და მადლობა რომ ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვენით სარგებლობთ, iPhone 17 გადმოგეცემათ, იმედია გაგახარეთ, ხო? არის. თქვენ რა მოიგეთ ვერ გაიგეთ? iPhone 17 კიდე ერთხელ გილოცავთ, იმედია მოვიგე, ვერ გავიგე. PayPro იცი ჩვენი PayPro საიტი იცი რა არის? ეს Yandex-ი? PayPro ხო არის, რომელსაც თქვენ იყენებთ და PayPro საშუალებით დღის ნებისმიერ მონაკვეთში თანხის გამოტანა შეგიძლიათ ჩვენი საშუალებით. ასე რომ ერთი სიტყვით როგორ გავაგზავნოთ iPhone 17 მოიგეთ, გილოცავთ და ჩვენი პროდიუსერი დაგიკავშირდებათ. გაიხარე კიდე ერთხელ გილოცავთ დამდეგ შობა ახალწელს, iPhone 17-საც გილოცავთ და კიდე მრავალი გამარჯვება მოგველოცოს PayPro სახელით. მადლობა კიდე ერთხელ დაგემშვიდობებით. კარგად. მოკლედ გავათამაშეთ მეგობრებო iPhone 17 პირველი ცოტა ისე დაბნეულად შეხვდა გამარჯვებული, მაგრამ რომ ხელში რომ დაიჭერს, მე უფრო ასე ვთქვათ, გაუხარდება და იგრძნობს ამ სიხარულს, იმიტომ რომ 25 დეკემბერს iPhone 17-ს მოიგებ, რა ჯობია ამ ყველაფერს. მაშას ასევე მინდა გითხრათ ჩვენ PayPro-ს შესახებ, რომ PayPro ყოველთვის ზრუნავს თავის მომხმარებელზე და დღის რაც ჩვენს ასე ვთქვათ, საიტზე არის ნებისმიერ ტაქსოპარკი, რომელიც მითითებულია, ჩვენი PayPro საშუალებით დღის ნებისმიერ მონაკვეთში შეგიძლიათ თანხა გაიტანოთ უპრობლემოდ და დარწმუნებული ვარ რომ ბევრი სარგებლობთ და ძალიან კომფორტულადაც იღებთ ამ ყველაფერს. მაშასე მოდით რო არის რომ გადავიდეთ უკვე შემდეგ გამარჯვებულზე, შემდეგი iPhone-ი უნდა გამოვავლინოთ, ესე იგი iPhone-ის გამარჯვებული, როგორც კიდევ ერთხელ გეტყვით, 5 iPhone 17 თამაშდება და ერთი მთავარი პრიზი, ჩემს უკან შეხედავდით Eiffel-ის კოჩს, ორკაციანი საგზური პარიზში. მაშასე გადავიდეთ და ახლა გამოვავლინოთ შემდეგი iPhone-ის ფლობელი ვინ არის, გადავიდეთ, აბა. და
ვნახოთ და შემდეგი iPhone-ს ჩაიბარებს. ესეთი ასე ვთქვათ უნიკალური კოდი არის და ბილეთის ნომერი 89 20 25. აბა დავაკოპიროთ და გადავიტანოთ იქ, სადაც გამოვლინდება უკვე გავიგებთ მის სახელს. შემდეგ დაურეკავთ და გავაბედნიერებთ. აბა წავიდა. და შემდეგი iPhone-ი მოიგო. ეს არის აიუ ტაქსი ბაჩუკი იარღანაშვილი, მეგობრებო. ეხლა ჩემი პროდიუსერი ყურში მანიშნებს თუ მატონო ბაჩუკი თუ გააკეთა დეკემბრის თვეში წარმატებული ტრანზაქცია, როგორც გითხარით, ეს აუცილებელი პირობაა. შემდეგ დაურეკავთ და ვაცნობებთ. ეგრევე მაცნობეს, ეხლა უკვე წარმატებული ტრანზაქცია აქვს. დეკემბრის თვეში რაც იმას ნიშნავს, რომ შეგვიძლია დაურეკოთ და უთხრათ, რომ iPhone-ი მოიგო. ეხლა უკვე უნდა ავკრიბოთ ჩვენ ნომერი, რომელიც ესე მე განახევთ ამ ყველაფერს 511 53 34 და ბოლო 2 ციფრს არ დავასახელებთ, მაგრამ ჩემი პროდიუსერი ყურში მეტყვის და შემდეგ დაურეკავთ და ვახარებთ, აბა დაველოდები თავიდან რომ გავიმეორო. კი ბატონო, მაშასე მოვემზადეთ, სანამ დაურეკავ, მოდი iPhone 17 ავიღოთ, რომელიც ეკუთვნის ამ ადამიანს. აბა ვნახოთ. ამჯერად როგორი ხასიათით შეხვდება. წინა გამარჯვებულად ცოტა მე გაიგო, მაგრამ არა უშავს ადგილზე რომ მივა, მე გავხარდება. გავიდა. აბა ვნახოთ. ველოდებით. როგორც იცით, ორჯერ შეგვიძლია დავრეკოთ. რომც არ გვიპასუხოს, მაინც გამარჯვებულია, მაგრამ სად რო გახარებენ ესე პირდაპირ ეთერში გამარჯვებას და სად ისე რომ გეტყვიან. ჯერჯერობით არ იღებს. დაველოდოთ. მე და iPhone 17 ველოდებით. აბა. ნახოთ. წინა გამარჯვებულმა ცოტა გვალოდინა. გამარჯობა. თქვენი სახელი? მე თემო ვარ ნიკაბაძე, PayPro-ს გათამაშებიდან გირეკავთ, თუ გსმენიათ ჩვენ შესახებ. საიდან მიყავს? PayPro-ს გათამაშებიდან გირეკავთ, თემო ვარ ნიკაბაძე, PayPro-ს შესახებ თუ გსმენიათ. არ ვიცი რავი. ხო, კარგ ამბავზე გირეკავთ, რაღაც მოიგეთ და თქვენი აზრით რა მოიგეთ? რამე ვარაუდი ხო არ გაქვთ? არ ვიცი ხო გონია რომ ვიღაცა არა, მე თემო ვარ ნიკაბაძე, მსახიობი კომედი შოუს თუ უყურებდით ხოლმე. გენაცვალე, გაიხარე და კარგ ამბავზე გირეკავ, PayPro-ს გათამაშებაში შენ მონაწილეობდი, დღეს 25 დეკემბერია, კარგი თარიღია და ასევე კარგი ამბავი ის არის, რომ შენ მოიგე iPhone 17, გილოცავ, რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ და იმედია გაგახარეთ, ხო? აი, რა სიძა. კი, ეს შეგიძლია მე უკვე PayPro-ს გვერდზეც ნახო და ჩემი პროდიუსერები დაგირეკავენ და გადმოგცემენ iPhone 17-ს. მადლობა რომ ჩვენი სერვისით სარგებლობდა. იმედია გაგახარეთ. გაიხარე და რამდენი ბილეთი გქონდათ, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? არ ვიცი რაღაცებს კი ჩალეშოდი, მაგრამ ხა ისე წარმოვიდი, ისე მოულოდნელად ვირეკავთ, გაიხარე, მთავარია გაგახარეთ და მთავარია რომ iPhone 17 შენია და დაგირეკავენ წარმომადგენლები და გადმოგცემენ და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო გაიხარე. თქვენი პირადი ნომერით მინდოდა ისე ტელეფონის რო რამე. იმიტომ რომ რაღაც ასია ჩავატარებ ამბავს. გაიხარე, მიხარე თუ გაგახარეთ PayPro სახელით გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ iPhone 17-ს და წარმატებულ 2026 წელს გისურვებთ. გაიხარე და დაგიკავშირებენ აუცილებლად. თქვენს როვა დაესწრე. მადლობა დიდი, აბა ნახვამდის. მადლობა დიდი. მოკლედ, ესე გავათამაშეთ მეორე iPhone-ი. კიდევ ერთხელ მოდი ვნახოთ ვინ იყო ჩვენი გამარჯვებული. ეს იყო ბაჩუკი იარღანაშვილი აიუ ტაქსიდან. თავიდან ვერ დაიჯერა. არ არის ესე მარტივი ამბავი, ახლა უცებ რო გირეკავენ და ესე მარტივად iPhone 17 მოიგე, არ არის მარტივი, მაგრამ შემდეგ დავაჯერეთ ასე რომ ვთქვათ და ნელ-ნელა უკვე გადავდივართ მესამე iPhone-ზე, ორი iPhone-ი გავათამაშეთ, გავახარეთ ადამიანები და ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩართული იყავით PayPro-ს გათამაშებაში და აქვე ვიტყვი, რომ PayPro სამომავლოდაც
ბევრ ძალიან კარგ გათამაშებას და ძალიან ბევრ ასე ვთქვათ წასახალისებელ რაღაცებს შემოგთავაზებთ და ყურადღებით უნდა იყოთ რომ არ გამოგრჩეთ. მაშასე ეხლა უნდა გადავიდეთ უკვე მესამე გამარჯვებულზე რომელიც მიიღებს რას თუ არა iPhone 17-ს. ჯერ ავიღებ iPhone 17-ს და ეხლა უკვე უნდა ვნახოთ ვინ არის შემდეგი გამარჯვებული რომელსაც ჩემი ჯადოსნური კომპიუტერის საშუალებით გავიგებთ. აბა წავიდა ჩვენი რენდომაიზერი რომელიც გამოავლენს ჯერ ბილეთის ნომერს და ეს არის 72 91 50 დავაკოპიროთ ეხლა ეს ყველაფერი ჩვენ და შემდეგ უკვე გავიგებთ სახელს და გვარს ასე რომ ვთქვათ გამარჯვებულის და ეს არის გამარჯვებული არის Space Taxi გიორგი გოქსაძე. ეხლა ჩემი ჯადოსნური ოპერატორი და პროდიუსერი მანიშნებს დეკემბრის თვეში თუ გქონდა წარმატებული ტრანზაქცია, რადგან როგორც იცით ეს აუცილებელი პირობაა, რათა დაგირეკოთ და გაცნობოთ რომ თქვენ მოიგეთ iPhone 17. აბა ვნახოთ რას მანიშნებს ჩემი პროდიუსერი. ამჯერადაც ბატონ გიორგის წარმატებით შეუსრულებია დეკემბრის ტრანზაქცია. ეხლა მე ნომერს უკვე მიკარნახებს ჩემი პროდიუსერი თან ან მეც შევხედავ არ არის პრობლემა და შემდეგ უკვე დავურეკავთ და ერთი კი ბატონო შემდეგ iPhone-ი ხალხი მოკლედ მეგობრებო 5740691 ბოლო 2 ციფრს არ ვასახელებთ რათა ასე არის პირობები ახლა კიდე მეტყვის ბოლო 2 ციფრს მე უნდა დავურეკოთ ჩვენს გამარჯვებულს ბოლო კი ბატონო მაშასე მეგობრებო ვრეკავთ გიორგი გოქსაძესთან შეიძლება კიც გვიყურებს და ასევე სანამ დავრეკავ უნდა გითხრათ რომ არ გვიპასუხოს ასე რომ ვთქვათ მომხმარებელმა ის უკვე გამარჯვებულია და შემდეგ ჩვენი წარმომადგენლები დაუკავშირდებიან და გადასცემენ პრიზებს, მაგრამ რატო არ უნდა გვიპასუხო როცა iPhone 17 გელოდება, ხო? მაშასე 1 2 და ბატონ გიორგის ურეკავთ. ჩავთეთ სპიკერზე. აბა ვნახოთ. კი ბატონო. აბა გავიდა. წინაურმა ცოტა გვალოდინა და ეხლა ვნახოთ. გიორგი, კაი ამბავზე გირეკავთ, ეხლა უცებ გვიბასუხე კაცო. კაი ამბავია. მე რო ვიყო, პირდაპირ ეგრევე გიბასუხებდით. iPhone 17 ხელში მიჭირავს. მაგრამ წინაურმას დააგვიანა და მე გვიბა. გამარჯობა. თქვენი სახელი? რომელი ხარ? თემო ვარ ნიკავაძე, PayPro-ს გათამაშებიდან გირეკავთ, თუ გსმენიათ PayPro-ს შესახებ. კი, როგორ მსმენი. გაიხარეთ, რომელი ქალაქში ხართ, რომელი ქალაქიდან ხართ? თბილისში ვარ. შვენიერი. სავარაუდოდ რა ამბავზეც გირეკავ, ვიცი ალბათ. კი, დას მოველოდი. გაიხარე, ეხა პირდაპირ ეთერში ვართ, პირდაპირ ეთერიდან გირეკავთ და ძალიან გვიხარია, რომ თქვენ ჩვენი სერვისით სარგებლობთ. და მოკლედ ბევრს ასე რომ ვთქვათ არ გავწელავ და არ გავიყვან დროს და გეტყვი რომ შენ მოიგე iPhone 17 გილოცავ რა ვიცი ყველაფერს საუკეთესოს გიზა იმედია გაგახარეთ ხო? მადლობა როგორ არ გამახარეთ ეხლა თავიდან არ ვჯეროდა მაგრამ ეხლა მე დავიჯერე არა რეალობაა ჩემო კარგო PayPro საიტზეც ნახავთ ეხლა ჩვენ პირდაპირ ეთერშიც ვართ და რამდენი ბილეთი გქონდა ხო არ გახსოვს შემთხვევით სადღაც 30 შვენიერი გიორგი მოკლედ iPhone 17 შენი არის დაგირეკავენ ჩვენი წარმომადგენლები და რა ვიცი ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ წარმატებულ 2026 წელს და დამდეგ შობა ახალ წელს ყველაფერ კარგს ერთი სიტყვით რა იმედია კარგი საჩუქარი გამოგვივიდა ძალიან მადლობა დიდი მადლობა და ჩვენი წარმომადგენლები დაკავშირდები გაიხარეთ ნახვამდის ის მოკლედ კიდევ ერთი ადამიანი გავახარეთ მეგობრებო კიდევ ერთხელ მოდი სახელს დაგვარს მაინც ვიტყვი და ეს ერთი წამით ცოტა ლოდინი კარგია ამბობენ და ეს იყო გიორგი გოქსაძე რომელმაც მოიგო iPhone 17 და
ჩვენ წარმომადგენლები დაუკავშირდებიან და გადასცემენ. მოკლედ ნენელა უკვე უკან როგორც ხედავთ iPhone-ების ნაკლებობა შეინიშნება, იმიტომ რომ დაგვრჩა 2 iPhone-ი, რომელსაც გავათამაშებთ და მე უკვე მთავარი პრიზი არის ჩემს უკან Eiffel-ის კოშკი ჩანს და თუ Eiffel-ის კოშკი ჩანს, ესე იგი სად არის პრიზი და საგზური, რა თქმა უნდა, პარიზში და ძალიან მიხარია გიორგისაც როცა ეხა ვისაუბრეთ 30 ბილეთი ჰქონდა, ანუ ჩართულობა ძალიან დიდი იყო და ეს ჩვენთვის ასე ვთქვათ ორმაგი мотиваციაა და PayPro გვპირდებათ რომ კიდე ძალიან ბევრ კარგ და ასე ვთქვათ წარმატებულ გათამაშება შემოგთავაზეთ. ბაშასე გადავიდეთ ახლა უკვე და ასევე სანამ გადავალთ შემდეგ გამარჯვებულზე უნდა გითხრათ რომ PayPro-ს აქვს ესეთი ასე ვთქვათ top driver-ი ხქვია ამ ყველაფერს და ყოველ სამშაბათს ბონუს პროგრამა არის და ყოველ სამშაბათს PayPro გამოავლენს ხოლმე top drivers და მას აქვს ასე ვთქვათ ბონუსები, საჩუქრები და ამ ხრივაც უნდა იაქტიუროთ და მე დარწმუნებული ვარ იაქტიურ. ხო, top 50 მძღოლი, ასე top 50 მძღოლი ჯილდოვდება, ასე რომ ვთქვათ და 50 ადამიანი არ არის ცოტა და ყველას გაქვთ ასე რომ ვთქვათ შანსი და მე დარწმუნებული ვარ რომ თქვენ ამ ყველაფრის შესახებაც იცით, იმიტომ რომ როცა ვრეკავთ, კარგია რომ ჩვენ შესახებ გაქვთ ბევრი ინფორმაცია, მაშასე გადავიდეთ ახლა ჩვენ მეოთხე გამარჯვებულზე, მაგრამ ტრადიციულად სანამ გადავალთ და გამარჯვებულს გამოვავლენთ, რა უნდა გავაკეთოთ? iPhone 17 ავიღოთ ხელში. აჰა, აი ერთი დარჩა მეგობრებო, იმიტომ რომ ერთს ახლა გავათამაშებთ, მე ერთს და მე უკვე პარიზი გველოდება. მაშასე გადავიდეთ ახლა ვნახოთ შემდეგი ასე ვთქვათ გამარჯვებულის ბილეთის ნომერი არის 92 78 66, ანუ ეს ასე ვთქვათ უნიკალური ნომრები PayPro-s კაბინეტში, თქვენს პირად კაბინეტში შეგიძლიათ ნახოთ. ეხლა უკვე დავაკოპიროთ მეგობრებო და გავიგებთ უკვე სახელს და გვარს ვინ არის გამარჯვებული და ასე რომ ვთქვათ ვინ მოიგო iPhone 17 და ეს არის GS თბილისი ჯაბა მუსელიანი. ეხლა ჩემი პროდიუსერი გადაამოწოს ბატონმა ჯაბამ დეკემბრის თვეში თუ გააკეთა წარმატებული ტრანზაქცია. ჯერჯერობით ისე მივდივართ რომ ყველას აქვს დეკემბრის თვეში გაკეთებული ტრანზაქცია. ეს იმას ნიშნავს რომ გათამაშების შესახებ იცოდნენ, რაც ძალიან გვიხარია. აბა ვნახოთ და არც მოველოდი სხვა პასუხს, ბატონ ჯაბასაც აქვს გაკეთებული წარმატებული ტრანზაქცია დეკემბრის თვეში, რაც იმას ნიშნავს რომ ეხლა მე უნდა ავიღო ტელეფონი, დაურეკო და ვახარო, ეს ძალიან კარგი ამბავი. აბა დავიწყეთ. ჯერ მე ავკრებ და მე უკვე თქვენ განახებთ, პროდიუსერიც მიკარნახებს ახლა იმედია თავიდან ბოლომდე ნომერს და მე თქვენ შემოგთავაზებთ. კი ბატონო, ესე იგი 5 94 26 მედია ჩანს ბოლო 2 ციფრს რა თქმა უნდა არ ვასახელებთ. ეხლა უკვე ჩემი ჯადოსნური პროდიუსერი მანიშნებს ყურში ბოლო 2 ციფრს და შემდეგ უკვე დაურეკავთ კიდე ერთხელ ყველა ვიცით რომ დღეს ვათამაშებთ 5 iPhone-ს 5 iPhone 17-ს და ასე ვათამაშებთ პარიზის საგზურს. მაშასე უკვე მე მაქვს ბოლო 2 ციფრიც, კიდევ ერთხელ ვთხოვ პროდიუსერს რომ თავიდან ბოლომდე უცებ მითხრას ნომერი რომ შემთხვევით სხვა არ გავახაროთ, იმიტომ რომ ეს ხო უნდა გავახაროთ ასე რომ და შემდეგ უკვე დაურეკავთ ბატონ ჯაბას. კი ბატონო გებია? კი ბატონო, მზად ვართ, ყველაფერი მზად არის, მაშასე ურეკავთ ბატონ ჯაბას. ბატონო ჯაბა, მე და iPhone 17 გელოდებით, გვიპასუხეთ. აბა? წინა გამარჯვებულებმა გვალოდინეს და ეგრევე რა, როგორც კი შემოვა ზარი, მიეცი რა მწვანე ღილაკს. კაი ამბავზე გირეკავ. აბა, ასე რომ, აბა. ვნახოთ. ისევ აჭიანურებენ, არა და მე ეგრევე მწვანე ღილაკს დავაჭირებ და გეტყოდით. ბატონო თემურ, თქვენ მირეკავთ PayPro-s გათამაშებიდან? მე ასე რეაქციებს გავაკეთებდი მან. გამარჯობა. თქვენი სახელი? თემო ვარ ნიქაბაძე, PayPro-s გათამაშებიდან გირეკავთ. თქვენ თუ გსმენიათ PayPro-s შესახებ? შვენიერი, ბატონი ჯაბა ბრძანდებით, ესე იგი მე როგორც მივხვდი.
ძალიან კარგი და რომელ ქალაქში ვდანდებით? თბილისში. მშვენიერი. სავარაუდოდ ხო არ იცით რაზე გირეკავთ? ფეიპროს გათამაშებიდან ალბათ, მაგრამ ბილეთები თუ მქონდა არ ვიცოდი. კი ბატონო. ესე იგი, სავარაუდოდ რამდენი ბილეთი ქონდა არ იცი, ესე იგი, ხო? არ ვიცი, არა. ხო, მაგრამ თავარი ის იყო, რომ შენ ფეიპროს გათამაშებაში მიიღე მონაწილეობა და 25 დეკემბრის ამ ლამას საღამოს მე მინდა გითხრა, რომ შენ მოიგე iPhone 17, გილოცავ, ყველაფერს საუკეთესოს გისურვე. დიდი მადლობა. გილოცავ, ჩემო ძმაო, გაიხარე ფეიპროს სახელით. გაიხარე, შენ გაიხარე, ძმაო, ბრავალახალწლებს. გაიხარე, ჯიგარი ხარ, შენს ბრავალახალწლებს და იმედია გაგახარეთ, ხო? აი, ისეთი მოულოდნელი იყო, მე ჩემო კომპანიამ კი მითხრა, რომ ფეიპროს გათამაშებაში ხარო და არ ვიცი, მე არც ამოწმებთ. უბრალოდ მუშაობას დავასრულებ, ვიწყავ და დამთავრდა. გენაცვალე, ძალიან კარგი. გვიხარია, რომ ჩვენი სერვისით სარგებლობთ და კიდევ ერთხელ გაიხარე, კიდევ ერთხელ გილოცავთ iPhone 17 და ასევე დამდეგ 2026 წელს. მადლობა და ჩვენი წარმომადგენლები დაგიკავშირდებიან. კარგი, დიდი მადლობა. გაიხარე წარმატებებს. მადლობა დიდი. გაიხარეთ. კიდევ ერთი iPhone-ი და გახარებული ადამიანი მეგობრებო, ბატონი ჯაბა, რომელმაც ზუსტად არ იცოდა ესე იგი რამდენი ბილეთი ქონდა, მაგრამ მოიგო და კიდევ ერთხელ გეტყვით, კი ბატონო, ახლავე ასევე გეტყვით. კიდევ ერთხელ GS თბილისი ჯაბა მუსელიანმა მოიგო iPhone 17 ნენელა როგორც ხედავთ, მეგობრებო, დაგვრჩა ერთი iPhone-ი უკან, მაგრამ შემდეგ რა გველოდება ეს ერთი iPhone-ი რო გათამაშდება, რა თქმა უნდა, პარიზის საგზური. ახლავე და ასევე მეგობრო, მინდა გითხრათ, რომ გითხრათ ფეიპროს სახელით, რომ ასე ვთქვათ, ეს არ არის ერთჯერადი გათამაშება, ძალიან ბევრ გათამაშებას და ძალიან ბევრ კარგ სიურპრიზს შემოგთავაზებთ, ასე რომ ყურადღებით უნდა იყოთ ფეიპროს სოციალურ ქსელებში და ასევე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ტოპ დრაივერი, როგორც გითხარით, ყოველ სამშაბათს 50 ტოპ დრაივერს, ასე რომ ვთქვათ, ასე ბონუს წახალისება ვუწოდოთ ამ ყველაფერს, ფეიპრო აჯილდოვებს და ესეც დამატებითი мотиваციაა დარწმუნებული ვარ თქვენთვის და იმაში დარწმუნებული ვარ, რომ იცით ამ ყველაფრის შესახებ. კი ბატონო. და ასევე სანამ გადავალთ შემდეგ პრიზზე, ეს არის iPhone 17, ბოლო iPhone 17, იმას გეტყვით, რომ რა ინფორმაცია თქვენ უკვე იცით, რომ Paper გაძლევთ იმ კომფორტს, რომ დღის ნებისმიერ მონაკვეთში თქვენ შეძლოთ თანხის გამოტანა და დამერწმუნოთ, რომ ეს ძალიან დიდი კომფორტია და ბოლო iPhone-ზე გადავდივართ, ბოლო iPhone 17-ზე და კიდევ ერთხელ როგორც გითხარით, Paper-ს აქვს ის კომფორტი, რომ დღის ნებისმიერ მონაკვეთში გინდათ დღე იყოს, გინდათ ღამე იყოს, 12 საათი იყოს დღის თუ ღამის 12 საათი, Paper-ს საშუალებით ნებისმიერ დროს შეგიძლიათ თანხა გადმოიტანოთ. ასე რომ, რა ვიცი, იმედია ეს კომფორტი მოგწონთ და დარწმუნებული ვარ, რომ მოგწონთ და ეხლა უკვე უნდა გადავიდეთ ბოლო iPhone 17-ის ფლობელზე, 4 iPhone-ი გავათამაშეთ და როცა აი ამ iPhone-ს გავათამაშებთ, მე უკვე უნდა გავათამაშოთ პარიზის საგზური, რომელიც არანაკლებ კი არა, ჩემი აზრით, თან ახალი წელი როცა მოდის, არის იდეალური. მაშასე, ეხლა მოდი გავიგოთ, ვინ მოიგო შემდეგი iPhone 17, ჩემს ჯადოსნურ ხილაკს დავაჭერო, რომელიც მიჩვენებს უნიკალურ ბილეთის ნომერს და ეს არის 55 10 90. დავაკოპიროთ ეს ყოველივე და შემდეგ უკვე გავიგებთ სახელს და გვარს, თუ ვინ არის ეს ადამიანი და გავიგებთ ასევე გავიგებთ ერთი წამით, აი ასე ცოტა დაგვიგვიანდა, მაგრამ არაუშავს, აბა ვნახოთ. და ეს ადამიანი გახდა ეს ადამიანი არის ჯიმშერ სულცაძე, ტაქსი უნო. მაშასე, ეხლა უნდა გადაამოწმოთ ჩემმა ჯადოსნურმა პროდიუსერმა დეკემბრის თვეში თუ აქვს მას წარმატებული ტრანზაქცია, რადგან როგორც იცით, აუცილებელი პირობაა, რომ გამარჯვებულს დეკემბრის თვეში კონდეს წარმატებული ტრანზაქცია. ვნახოთ, აბა მომაწოდებენ ეხლა იმ არ გვაქვს კარგი ინფორმაცია, რადგან ბოლო ტრანზაქცია სამწუხაროდ
ფიქსირდება ნოემბრის თვეში, მაგრამ და როგორც იცით, გათამაშების თავარი პირობა არის ისიც, რომ დეკემბრის თვეში უნდა იყოს ბოლო წარმატებული ტრანზაქცია. ასე რომ სამწუხაროდ გვიწევს, რომ გადავიდეთ შემდეგზე და პროგრამა გვიჩვენებს თუ შემდეგი ვინ გახდა გამარჯვებული, როგორც გითხარით, თავიდანვე აღნიშნე, თუ დეკემბრის თვეში არ აქვს, ასე ვთქვათ, მომხმარებელს წარმატებული ტრანზაქცია, ავტომატურად გადავდივართ შემდეგ მონაწილეზე, ამიტომ ეხლა უნდა ვნახოთ ვინ გახდება შემდეგი ვინც მოიგებს iPhone 17-ს უკვე ვხედავთ ბილეთის ნომერს, ეს არის 72 74 04. დავაკოპიროთ ეხლა ეს კოდი და უკვე გავიგებთ სახელს და გვარს. ძალიან სამწუხაროა სიმართლე გითხრათ, წინა ამბავი რაც მოხდა, მაგრამ პირობაა და გათამაშება, ასე რომ აბა ვნახოთ ვინ კი ბატონო. და ეს არის ანზორ მარკოიძე პრიმო ტაქსი. მაშაზე ეხლა იმედი არ გამაწმილებს ჩემი ჯადოსნური პროდიუსერი და არ მეტყვის რომ ბატონ ანზორსაც არ აქვს დეკემბრის თვეში წარმატებული ტრანზაქცია. ჯადოსნური პროდიუსერო, აბა გელოდებით iPhone 17 მე და კი თუ შვენიერი მეგობრებო, ბატონი ანზორი უკვე გამარჯვებულია, რადგან დეკემბრის თვეში აქვს წარმატებული ტრანზაქცია, რაც იმას ნიშნავს, რომ მე ხა ამოვიღებ ჩემს ტელეფონს და დავრეკავ ბატონ ანზორთან და უნდა ვახაროთ, ეხლა ცოტას დავიხრები ნომერს შევხედავ, კი ბატონო, მოკლედ 599 52 48 განახებთ და ეხლა ბოლო ორცივს ჩემი პროდიუსერი მიკარნახებს და შემდეგ უკვე გავეშვებით ადამიანის გასახარებლად. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენ უკვე გავათამაშით 4 iPhone 17, ეს არის მე-5 iPhone 17 და შემდეგ უკვე გველოდება მთავარი პრიზი. კი ბატონო, გისმენთ ველოდ. კი ბატონო. 599. კი ბატონო. კი ბატონო, გვაქვს სრული ნომერი, რაც იმას ნიშნავს, რომ დროა დავრეკოთ და ბატონი ანზორი გავახაროთ, აბა ვნახოთ წინა გამარჯვებულებმა ცოტა ასე ვთქვათ, დაგვიანებით გვიპასუხეს. ეხლა მინდა რომ დავაჭერ ღილაკს და ეგრევე რომ მიპასუხოს რა. აბა ვნახოთ. 1 2 წავიდა. ბატონო ანზორი, ეგრევე რა. აი, სადვარო ეგრევე გახაროთ ეს ამბავი. აბა. ვახ. პასუხი არ მეგობრებო, გავიდა, მთავარია გავიდა. აბა, ბატონო ანზორი. კან გამოვზე კიდე. ბატონო. გამარჯობა, თქვენი სახელი? ბატონო მე თემო ვარ ნიკაბაძე, PayPro-ს გათამაშებიდან გირეკავთ, თუ გსმენიათ ჩვენ შესახებ. PayPro-ს გათამაშებიდან გირეკავთ, თუ გსმენიათ ჩვენ შესახებ, მე თემო ვარ ნიკაბაძე. კი, PayPro-ს როგორ ამსმენია, ვიღენებ. ძალიან კარგი. აჰა, რამდენი ბილეთი გაქვთ ხომ არ იცით, სავარაუდოდ გათამაშებაში? თუ ერთ წუთს მაცხით ვნახავ, არ ვიცი, ზუსტად ბოლო ერთი კვირაა ბათუმში ვიყავი და აღარ მიმუშავია. აჰა, ნუ კარგი, მოდი ეგ მე ვნახოთ. თავარია რომ ესე იგი იცით ჩვენ შესახებ ვიყენებთ კიდევაც ხშირად და მე მაინტერესებს, ხომ არ იცით სავარაუდოდ რა მოიგეთ? იმიტომ რომ ეხა ისი არ დაგირეკავდით ეხა ბატონო ანზო. კარგი, ძალიან კარგი პრიზი მოიგეთ და სანამ გეტყვით, მინდა გითხრათ, რომ თქვენ ხართ მე-5 გამარჯვებული, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ ეს პრიზი უკვე 4 ჯერ გავათამაშეთ და თქვენ მოიგეთ iPhone 17. გილოცავთ, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ და იმედია გაგახარეთ, ხო? უკაცრავად მე გადავედი. არ გეღადავი, ჩვენ პირდაპირ ეთერშიც ვართ, მე თემო ვარ ნიკაბაძე, აი მსახიობი კომედი შოუს თუ უყურებთ ხოლმე, ჩვენი წარმომადგენლები. როგორ არ უყურებ, მაგრამ ცხოვრებაში პირველად მოხდა რაღაცა მოვიგე და რაც მელაპარაკე. არა, უნდა დაიჯერო. მე ხა შენი iPhone 17 მიჭირავს ხელში, ეხა ვარ პირდაპირ ეთერში. ასე რომ არ გეღადავებით, ეს iPhone 17 შენია და რა ვიცი, მალე უკვე ჩვენი წარმომადგენლების დაგიკავშირდები და გადმოგცემენ და მე მაინც დაიჯერებთ, ხო, როცა ხელით შეეხებით iPhone 17-ს. გაიხარე, ძალიან დიდი მადლობა, უბრალოდ ემოციებს ვერ გამოვხატავ, მართლა დაუჯერებლად მიმართ. გაიხარე, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა შენ რომ სარგებლობ ჩვენი სერვისით და მინდა გითხრათ, კიდე გაგანებიროთ ბევრი გათამაშებები და ყურადღებით უნდა იყო, ხო?
კი ბატონო, კი. გაიხარ. გაიხარეთ მრავალ ახალ თქვენც ასევე მრავალი. გაიხარეთ კიდევ ერთხელ გილოცავთ iPhone 17-ს და დამდეგ 2026 წელს ჩვენი წარმომადგენლები დაგიკავშირდებიან და უკვე დეტალურად გამცნობენ ინფორმაციას. მადლობა და ნახვამდის. გაიხარეთ, ნახვამდის. მოკლედ, კიდევ ერთი ადამიანი გავახარეთ, მეგობრებო, კიდევ ერთი ადამიანი გავახარეთ. თავიდან ყველას რაღაცა წარმოუდგენლად მიაჩნია ეს ყველაფერი და მე მესმის. იმიტომ რომ მეც ცხოვრებაში არაფერი არ მომიგია და ვიღაცას რო გირეკავს, რაღაცა გონია რომ ვიღაცა გეხუმრება, მაგრამ PayPro-ში არ ხუმრობენ, იმიტომ რომ ჩვენ უკვე 5 iPhone-ი გავათამაშეთ და ეხლა უკვე გადავდივართ მთავარ პრიზზე და ეს მთავარი პრიზი არის ორკაციანი საგზური პარიზში და ცოტა აუღელდი, იმიტომ რომ არ არის ეს მარტივი ამბავი, ასე რომ ვთქვათ და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გითხრათ ყველას, ვინც მიიღეთ ჩვენს გათამაშებაში მონაწილეობა და კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ, რომ კიდევ ძალიან ბევრ გათამაშებას და ასე ვთქვათ, სახალისო და კარგ რაღაცებს შემოგთავაზებთ და ყურადღებით უნდა ადევნოთ თვალი PayPro-ს. და რა ვიცი, მოკლედ ბოლო გამარჯვებულს ვიტყვი, ანუ ვინც მოიგო iPhone-ი, ეს არის ანზორ მარკოიძე, პრიმო ტაქსი და უკვე დრო არის გადავიდეთ პარიზის პრიზზე, ვნახოთ ვინ მოიგებს საგზურს, ორკაციან საგზურს პარიზში, ცოტა აუღელდი ეხა მეგობრებო, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს, უნდა დავიწყო უკვე გამოვლენა და გადავიდეთ ჩემს ჯადოსნურ, ესე ვთქვათ, ფანჯარაში, სადაც გავიგებთ გამარჯვებულს. აბა ვნახეთ და გამარჯვებულის, ესე ბილეთის ნომერი არის 69, 61, 68. ეხლა მე გავაკეთებ ჯადოსნურ მოქმედებას. აი ამ ნომერს, ასე ვთქვათ, ბილეთის ნომერს, რომელიც თქვენს PayPro-s პირად კაბინეტებში არის, გადავიტან აი აქ და ჩვენ გავიგებთ ვინ გახდა გამარჯვებული და ეს არის აუღელდი მეგობრებო, აუღელდი. ეს არის Drive Taxi გიორგი მაზანაშვილი. ეხლა ჩემი ჯადოსნური პროდიუსერი უნდა მანიშნოს, რომ ბატონმა გიორგიმ დეკემბრის თვეში გააკეთა წარმატებული ტრანზაქცია და მე უკვე თავისუფლად ამოვიღებ მობილურს და ვახარებ, რომ პარიზში მიდის. აბა ვნახოთ. გააკეთაო ბატონმა გიორგიმ დეკემბრის თვეში წარმატებული ტრანზაქცია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეხა მოვემზადეთ მეგობრებო, რადგან უკვე პარიზის საგზური არ არის მარტივი გასათამაშებელი, მე ტელეფონს ამოვიღებ. ეს არის დრაივი, ტაქსი დრაივი და გიორგი მაზანაშვილი, ასე ვთქვათ, ეხლა უნდა დავურეკოთ, კიდევ ერთხელ დავურეკავ, მინდა გითხრათ, რომ ორჯერ უნდა დავურეკოთ, მაგრამ რომც არ გვიპასუხოს, ასე ვთქვათ, გამარჯვებულმა, ის უკვე გამარჯვებულია და ჩვენი წარმომადგენლები შემდეგ დაურეკავენ, მაგრამ ეხლა რო არ მიპასუხოს, გამიტყდება და დავტოვებ აკავრობას. ესეთი ამბავი უნდა ვახარო, ასე რომ დავიწყეთ ახლა ნომრის აკრება. აბა დავიწყეთ ნომრის აკრება და ესე იგი 551-0060 ბოლო 2 ციფრს, რა თქმა უნდა, არ ვასახელებთ. ეხლა ჩემი პროდიუსერი თავიდან ბოლომდე სრულ ნომერს მეტყვის, მეც შევიყვან და მე უკვე დავიწყებ დარეკვას და ასე ვთქვათ, ესეთი კარგი პრიზის თქმას და გახარებას და ყველაფერს, იმიტომ რომ ძალიან მიხარია და მართლა რაღაცნაირი შეიგრძნება, როცა ესე დადებით ემოციებს ისმენ ადამიანებიდან და მადლობა კიდევ ერთხელ PayPro-s ამ ყველაფრისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ გათამაშებებსაც დაელოდება ხალხი უფრო დიდი ინტერესით. ეხლა ველოდები ბოლო 2 ციფრს, რომ მითხრა. კი ბატონო. კი ბატონო, მაქვს სრული ნომერი მეგობრებო. ხართ მზად, სანამ დაურეკავ, ერთი რაღაც უნდა გავაკეთო. აი, ეს უნდა მქონდეს ხელში აუცილებლად. იმიტომ რომ სიყვარულის ქალაქსია საუბარი, სიყვარულის ქალაქსია და სიყვარულით PayPro ათამაშებს ორკაციან საგზურს, როგორც იცით, პარიზში და ბატონო გიორგი, გირეკავთ და მიპასუხეთ. წავიდა. აბა. ალო. გამარჯობა. გიყურებ. გილოცავ შენ მოიგე ორკაციანი საგზური პარიზში. PayPro სახე. ვაპირებდი ლაივი და მეთქი ვუყურო ბოლომდე და ეგრევე. ძალიან კარგი რო არ გათიშე. გილოცავ PayPro სახელით. მე მგონი რომ ძალიან კარგი საჩუქარია და დიდი მადლობა.
და რამდენი ბილეთი გქონდა ხო არ გახსოვს? 15. ვაჰ, გილოცავ, კიდე ერთხელ გილოცავ და რა ვიცი. უნდა დაიჯერო. და ვისთან ერთად წახვალ პარიზში ხომ არა გადაწყვეტილი ჯერ? არ ვიცი. აჰა, ვარიანტები გააქვს ესე იგი. ძალიან კაი, კიდე ერთხელ გილოცავ PayPro სახელით. შენ მოიგე ორკაციანი საგზური პარიზში. თუცა თქმა არ გჭირდება, იმიტომ რომ გვიყურებდი მე როგორც მივხვდი და გათიშვას ვაპირებდიო. კიდე კაი რო არ გათიშე, თორე აღარ დაგირეკავდი მე ვიგრძენი რომ მიყურებდი. გაიხარე, გილოცავ კიდე ერთხელ და ჩვენი წარმომადგენლები დაგიკავშირდებიან და მადლობა მრავალდა ესა. გაიხარე, შენც ასევე და პირდებით რომ კიდევ ბევრ გათამაშებას და კარგ სიურპრიზებს შემოგთავაზებთ. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა დროებით. გაიხარე დროებით. მოკლედ მეგობრებო, გავათამაშეთ ორკაციანი საგზური პარიზში, ბატონმა გიორგი მოიგო ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ და ხვდები ახლა გიორგის ემოციებს, იმიტომ რომ მოდი ვთქვათ რომ მართლაც საოცნებო და ძალიან საყვარელი პრიზია, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად დარწმუნებული ვარ ახლა გიორგისთვისაც, რომელიც ახლა გვიყურებს პარიზი და ზოგადად ეიფელის კოშკი და რაღაცა, მარტო რომ არ იცოდე ქალაქის შესახებ, აი ფილმებიდან ისეთი სანუკვარი და საყვარელია, რომ გინდება იქ რომ წახვიდე, ასე რომ ბატონო გიორგი გაემგზავრება პარიზში და ასე ვთქვათ დაათვალიერებს იქაურობას და მე უკვე გვეტყვის როგორ მოეწონა, როგორც გითხარით, დრაივ ტაქსი იყო, ტაქსიდან იყო გიორგი მაზანაშვილი გამარჯვებული, მოკლედ როგორც გითხარით და როგორც უკვე იცით, გავათამაშეთ 6 პრიზი, ეს არის 5 iPhone 17, 5 iPhone 17 გავათამაშეთ და გავათამაშეთ ასე რომ ვთქვათ პარიზის საგზური, როგორც გითხარით, გათამაშების პირობა იყო ასეთი, რომ ნებისმიერი ტრანზაქცია, რომელსაც თქვენ გააკეთებდით თქვენი ტაქსოპარკით, ის ითვლებოდა ერთ ბილეთად და ასე ვთქვათ გემატებოდათ ბილეთებით, მაგრამ თავარი გათამაშებაში იყო ის, რომ დეკემბრის თვეში გქონოდათ წარმატებული ტრანზაქცია, გქონდა ერთი შემთხვევა, რომ ერთ ადამიანს არ ქონდა დეკემბრის თვეში წარმატებული ტრანზაქცია, დანარჩენი, სადაც ასე ვთქვათ, დავრეკეთ და ნომერი ამოვიდა, ყველა წარმატებული ტრანზაქცია იყო და მე ჩემი პროდიუსერი თუ მიკარნახებს ახლა გამარჯვებული სახელებს კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, გეტყვით ვინ გაიმარჯვა დღეს და ვინ გავახარეთ, ძალიან დიდი ემოციების ქვეშ ვარ მეც და ახლა ბოლო ძალიან ისეთი იყო, გვიყურებდა და კი ბატონო. ხო, ასევე უნდა გითხრათ, მეგობრებო, კიდევ ერთხელ იცით ეს ინფორმაცია, მაგრამ მაინც რომ PayPro-ს საშუალებით დღის ნებისმიერ მონაკვეთში შეგიძლიათ გადმოიტანოთ თანხა, დღე იყოს თუ გინდ ღამ იყოს, PayPro თქვენთვის არის ყოველთვის და თქვენს კომფორტზე ზრუნავს. ასევე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ იმას, რომ PayPro-ს აქვს ბონუს სისტემა, ასე რომ ვთქვა და ყოველ სამშაბათს ასახელებს top drive-ს 50 ადამიანი არის ასეთი top 50 ასე რომ ვთქვა, ასე რომ ესე დამატებითი წახალისებაა თქვენთვის და დარწმუნებული ვარ რომ ეს ყველაფერი იცით და დარწმუნებული ვარ იმაშიც რომ დღეს ძალიან გაგახარეთ და მადლობა PayPro-ს ამ ყველაფრისთვის და სანამ დაგემშვიდობებით კიდევ ერთხელ გეტყვით გამარჯვებულის სახელებს, რომელსაც ჩემი პროდიუსერი ახლა მიკარნახებს და ჩვენ დავიწყებთ და გეტყვით ამ ყველაფერს. ესენი არიან კი ბატონო, აბა. პირველი iPhone-ი მოიგო, ტაქსოპარკი კაროლი, ავაზბეკ, ფაიზულაევი, კი ბატონო, პირველი მოიგო. შემდეგი iPhone-ი მოიგო, iPhone 17 მოიგო. ტაქსოპარკი. ტაქსოპარკი აივტაქსი. ბაჩუკი იარღანაშვილი, ესეც მეორე გამარჯვებული. აივტაქსი, როგორც გითხარით, ბატონი ბაჩუკი, რომელიც გავახარეთ, ძალიან მესამე გამარჯვებული იყო. ეხა გვეტყვის ჩვენი პროდიუსერი, ამასაც Space Taxi-დან იყო ეს ჩვენი გამარჯვებული და მისი სახელლაგვარი იყო გიორგი გოქსაძე, რომელსაც მოიგო iPhone 17. ეხლა გეტყვით კიდევ ერთხელ მეოთხე iPhone-ის გამარჯვებულს, ეს იყო კიდევ ერთხელ თუ შეიძლება GS Tbilisi და ტაქსოპარკი GS Tbilisi და გამარჯვებული იყო ჯაბა მუსელიანი, რომელმაც მოიგო iPhone 17, კიდევ ორი გამარჯვებული სახელი უნდა გითხრათ, სავარაუდოდ თუ სწორად მახსოვს და შემდეგი გამარჯვებული იყო, რომელიც გავახარეთ და ასე ვთქვათ, არ ჯეროდა, მაგრამ მე დაიჯერა, იმიტომ რომ არასდროს აზორ მარკოიძე, პრიმო ტაქსი წარმომადგენელი და ბოლო უკვე პარიზის საგზურის გამარჯვებული იყო გიორგი მაზანაშვილი
ტაქსოპარკი დრაივი. მოკლედ მე მეგობრებო, დიდი მადლობა ვინც გვიყურებდი, დიდი მადლობა ყველას ვინც მიიღეთ ჩვენს გათამაშებაში მონაწილეობა, მადლობა PayPro სახელით. გილოცავთ დამდეგ 2026 წელს და გისურვებთ საუკეთესო წელს და აქვე PayPro სახელით მინდა გითხრათ რომ გათამაშებები გაგრძელდება და PayPro-ს მთავარი მიზანი და ასე ვთქვათ საქმე არის რომ მისი მომხმარებლები ყოველთვის იყვნენ კომფორტში და კმაყოფილი. ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა და რა ვიცი, კოუჩი, მსახიობი და ვეტერანი ტაქსისტი ისევ დაგიბრუნდებით მრავალი გათამაშებით. გენაცვალეთ და ნახვამდის.